მოგესალმებით. წარმოგიდგენთ საქართველოს კანონის პროექტ საქართველოს სამოქალაქო კოდექსში ცვლილებების თაობაზე. საქართველოს კანონ პროექტის წარმოდგენის მიზეზი პირველ რიგში იყო საქართველოს სახალხო დამცველის მიერ საქართველოს პარლამენტში წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადება, რომელიც ითვალისწინებს სამოქალაქო კოდექსის 1100 მუხლის ბავშვის უფლებათა კონვენციასთან შესამამისობაში მოყვანას. კონკრეტულად, წარმოდგენილი ინიციატივის თანახმად მცირდება 16-დან 18 წლამდე არასრულწლოვანების ქორწინების, ასე ვთქვათ, შესაძლო შემთხვევები. კერძოდ, ჩვენ ვაუქმებთ მუხს, რომლის თანახმად 16-დან 18 წლამდე ასაკის არასრულწლოვანის დაქორწინება შესაძლებელი იყო მშობლების თანხმობით. რითი არის ეს განპირობებული? უპირველეს ყოვლისა, ეს განპირობებულია იმით, რომ საქართველოში ხშირად მშობლები ბოროტად სარგებლობენ მშობლის უფლება მოვალეობით და აიძულებენ საკუთარ შვილებს დაქორწინებას. სახალხო დამცველის ანგარიში მოყვანილია მსგავსი არაერთი შემთხვევა საქართველოში და შესაბამისად სახალხო დამცველმა გააკეთა ამაზე რეაგირება და ჩვენ თვით რომ მისი, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი არგუმენტაცია იყო დასაბუთებული. არაფერს ვამბობ იმასთან დაკავშირებით, რომ წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, დღეს წარმოდგენილი საკანონმდებლო ინიციატივა ეხმიანება 2014 წელს საქართველოს ქალთა დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის კომიტეტის მიერ გაკეთებულ ანგარიში საქართველოს მიმართ გაკეთებულ შენიშვნას, რომლის თანახმად კომიტეტი საქართველოს უწევს რეკომენდაციას, რომ სამოქალაქო კოდექსში შეიტანოს ცვლილება, რომლის მიხედვითაც 16-დან 18 წლამდე პირთა ქორწინება შესაძლებელი იქნება მხოლოდ და მხოლოდ სასამართლოს თანხმობით. უფრო მეტიც, ბავშვის უფლებათა კომიტეტი თავის ზოგად კომენტარში რეკომენდაციას აძლევს ყველა სახელმწიფოს, რათა ქორწინების მინიმალური ასაკი გაიზარდოს 18 წლამდე, როგორც გოგონებისათვის, ასე ბიჭებისათვის, რაც იქნება გარანტია იმისა, რომ მაქსიმალურად იქნება დაცული თითოეული ბავშვის კონვენციით უზრუნველყოფილი ყველა უფლება. და ამავე კომენტარში კომიტეტი აღნიშნავს, რომ სახელმწიფოებმა საკანონმდებლო დონეზე უნდა გაატარონ ყველა საჭირო ზომა და ასევე განავითარონ საგანმანათლებლო ღონისძიებები მიმართული ზიანის მომტანი ტრადიციული პრაქტიკის აღმოფხვრისაკენ, რომელშიც თავის მხრივ მოიაზრება ნაადრევი ქორწინებაც. შესაბამისად, ჩვენ გარდა ამისა შევისწავლეთ საერთაშორისო პრაქტიკა ამასთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ, რომ ქვედა ზღვარი არ არის დადგენილი და მხოლოდ 18 წლის ასაკის პირებს შეუძლიათ ქორწინება დანიაში, საფრანგეთში, უნგრეთსა და ფინეთში, ხოლო რაც შეეხება გამონაკლის შემთხვევებს, რასაც ჩვენ გთავაზობთ, მხოლოდ სასამართლოს თანხმობის შემთხვევაში ქორწინების დაშვებას, ესეთი პრაქტიკა არის, ანუ ავსტრიაში, ბულგარეთში, გერმანიაში, ესტონეთში, ესპანეთში, ირლანდიაში, იტალიაში, ლიტვაში, პოლონეთში, სერბეთში, ჩეხეთში და ხორვატიაში სასამართლო გასცემს ასეთი ტიპის თანხმობას, ნიდერლანდებში და ფინეთში იუსტიციის სამინისტრო და ასე შემდეგ სხვა ევროპულ ქვეყნებში განსაზღვრულია სხვა სახელმწიფო დაწესებულება, რომელიც იძლევა მსგავსი ტიპის თანხმობას 16-დან 18 წლამდე არასრულწლოვანი პირების ქორწინების შემთხვევაში. შესაბამისად, ჩვენს მიერ შემოთავაზებული ცვლილება გულისხმობს ესეთ რამეს, რომ 16-დან 18 წლამდე არასრულწლოვანების ქორწინება იქნება შეუძლებელი და დაუშვებელი მხოლოდ და მხოლოდ მშობლების თანხმობის არსებობის შემთხვევისას, ხოლო სასამართლოს თანხმობი ჩაითვლება სასამართლოს შეუძლებლად გასცეს თანხმობა ქორწინებაზე ისეთი პატივსადები მიზეზის არსებობისას, როგორიც არის ორსულობა და ბავშვის დაბადება. მინდა გითხრათ, რომ აღნიშნულ კანონ პროექტთან დაკავშირებით საკუთარი მოსაზრებები გაგვაცნეს საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან. მათი ერთ-ერთი შენიშვნა ეხება იმას, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არის გამორჩენილი ამ ინიციატივაში და ჩვენ გავიზიარეთ და მეორე მოსმენით აუცილებლად ავსახავთ ამ ცვლილებას, რა ქვია, წარმოდგენილ ინიციატივაში. ეს არის ძალიან მოკლედ, რისი თქმაც მინდოდა მზად ვარ შეკითხვების შემთხვევაში გავცე პასუხები დაინტერესებულ წევრებს პარლამენტის. მე როგორც ერთი ადამიანი, როგორც პარლამენტის წევრი, როგორც არც დედა, ვთვლი, რომ სწორია შემოთავაზება, როდესაც ჩვენ ჯობია, რომ 18 წლამდე საერთოდ აკრძალოთ ქორწინების რეგისტრაცია და ამას შინაგანაც სრულად ვიზიარებ, მაგრამ სწორედ იქიდან გამომდინარე, რა შეკითხვაც ბატონმა ლუკამ დასვა,
და რა კომენტარებიც იყო იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე, ფიქრობთ რომ ეს წარმოდგენილი ვერსია არის ყველაზე კარგი საშუალება, რომ ჩვენ ამ, ვთქვათ, ჩვენს ქვეყანაში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების ტრადიციებიდან გამომდინარე, ასევე ქართველი ჩვენი ასევე საქართველოს სხვა მოქალაქეების ტრადიციებიდან გამომდინარე, მეტნაკლებად უმტკივნეულო გარდამავალი გზა დავინახოთ ქორწინების საკითხებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე მგონი აბსოლუტურად ვიზიარებ მე როგორც ერთი ადამიანი იმ პოზიციას, რომ თვალმე წამდე არ უნდა იყოს, მაგრამ თუ აღმოჩნდა, რომ არასრულწლოვანი არის ორსულოდან ყავს შვილი, ეს შეიძლება ძალიან ძიმე შედეგის ამსახველი იყოს ინდივიდუალურად ოჯახებში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს შესაძლებლობა ჩვენ არ უნდა წავართვათ ჩვენს მოქალაქეებს და ნაბიჯ-ნაბიჯ წავიდეთ სწორედ იმ სტანდარტებისკენ. მარტო ჩემზე რო იყოს და მაგალითად თქვენზე დარწმუნებული ვარო, დიახ, 18 წლამდე აუკრძალავდით ამ ყველაფერს. და შესაბამისად სწორედ ამიტომ იქნა გამონახული კომპრომისული ვარიანტი. მე მეცაც გეტყვით, სახალხო დამცველის ინიციატივაში სამი მიზეზი იყო. ერთ-ერთი იყო ძალიან ფართო ტერმინი პატივსადები, მაგრამ ჩვენ ჩავკეტეთ ეს პატივსადები და თქვით, რომ სასამართლო შეუძლია გასცეს თანხმობა ისეთი პატივსადები მიზეზის არსებობისას, როგორც არის ეს ორსულობა ან ბავშვის დაბადება. შემდეგი შეკითხვები თუ გამორჩა, ალბათ დაზუსტებს ეს კიდე, მაგრამ ჩავინიშნე. დიახ, ბატონ მაზაქარიამ სწორად დააზუსტა, მშობლების თანხმობით აღარ მოხდება ქორწინება, ეს ჩაანაცვლა სასამართლომ, მაგრამ თავისთავად სასამართლო რატომ ავარჩიეთ და რატომ არავიღეთ მაგალითად სახელმწიფო სხვა დაწესებულება? იმიტომ რომ დიახ, სასამართლომ ბეჭედი არ დაარტყას ქორწინების აქტს. საქმე იმაშია, რომ ჩვენ ამის შემდეგ მე შემოგთავაზებთ კიდე სამოქალაქო საპროცესო კოდექსის ცვლილებებს. სასამართლო ეტაპზე ამის საფუძვლიანი შესწავლა უნდა მოხდეს. ანუ საკმარისი საფუძველი არ არის მხოლოდ ბავშვის სკოლა და ორსულობა. სასამართლომ უნდა გააცნობიეროს, გაარკვიოს, რამდენად მზად არიან ფსიქოლოგიურად მხარეები, შეიძლება ერთი სრულწლოვანი, ერთი არასრულწლოვანი, რომ შექმნან ოჯახი და აქ ხომ ერთადერთი პატივსადები მიზეზი არის ახალი სიცოცხლე. და თუ სასამართლო დაადგენს, რომ ეს ასე არ არის და თან სასამართლო ადგენს ამ ფაქტს და ასევე ორივე მხარის ნების ნამდვილობას ქორწინებასთან დაკავშირებით, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, საპროცესო კოდექსში გავწერეთ ეს. და ასევე, რა თქმა უნდა, თუ სასამართლო ჩათვლის საჭირო დაიბარებს მშობლებსაც, უნდა ჩართოს არასრულწლოვანი შემთხვევაში მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანო და კომპლექსურად უნდა გადაწყვიტოს ეს საკითხი ყველაფერთან ერთად და ამის შემდეგ მიიღოს გადაწყვეტილება. რა ამ შეკითხვა, რომელიც ეხებოდა ხუარ შევზღუდავთ, მთელი მსოფლიო რომ იდის იქით, რომ 18 წლამდე ქორწინება არ უნდა დაიშვებოდეს, რა თქმა უნდა, ისინი ახალგაზრდებს სიყვარულს არ უზღუდავენ და რა თქმა უნდა, ჩვენი, ასე ვთქვათ, ხელისუფლების რეგულირების მიღმა არის არარეგისტრირებული ურთიერთობები, დიახ, და ამას ეს ჩვენ არ უნდა ჩავერეთ და ვერც ჩავერევით. უბრალოდ ეს არის ხელისუფლების განაცხადი, ხმამაღალი განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ მას ადარდებს საკუთარი არასრულწლოვნების მომავალი. და დიახ, აბსოლუტურად მართალია ბატონი ზაქარიას მოყვანილი სტატისტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ უმეტეს შემთხვევებში განქორწინებები სწორედ ამ ადამიანებზე მოდის. უმეტეს, უფრო მეტსაც ვიტყვი, არასრულწლოვნები, ეს იქნება გოგონა თუ ვაჟი, ჩვენთან ხშირია, როდესაც არასრულწლოვან ვაჟებსაც აკორწინებენ მშობლები, იმიტომ რომ ტრადიცია ამას მოითხოვს. ისინი არიან, მათ ეზღუდებათ თავისუფალი განვითარების უფლება, ისინი ვერ იღებენ განათლებას. არავინ არ ვიცით, როგორ უკარგავთ ამ შესაძლებლობების შექმნით ხელისუფლება თუ არა. თვითონ რას იზამენ მათი გადასაწყვეტია, მაგრამ როცა ჩვენ ვუქნით შესაძლებლობა სხვა ადამიანმა გადაწყვიტოს სხვის მაგივრად, ჩვენ ხო ვართმევთ მათ თავისუფალი განვითარების შესაძლებლობას? ამიტომაც ეს არის ხელისუფლების ამ ტიპის განაცხადი, რომ ჩვენ არ ჩავერევით უარყოფითად მათ ცხოვრებაში და მათ გადაწყვეტილებებში. და თუ ჩავერევით, მხოლოდ მაღალი პასუხისგებლობის ხარისხით, მხოლოდ სასამართლოს მონაწილეობით და საკითხების სათანადოდ შესწავლით. მე მგონი, აი, ერთობლივად ყველა შეკითხვას თუ არ ცდები გავეცი პასუხი და თუ არის დაზუსტებები, მზად ვარ გავცე პასუხი. ძულებით ქორწინებასთან დაკავშირებით, დიახ, ქალბატონო გუგული, ეს მექანიზმი ხელს შეუწყობს იმას, იძულებითი ქორწინება რამდენადაც დაკავშირებულია სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობასთან, სწორედ ბევრ
ორჯერ და მეც ყოფილვარ არაერთხელ ამის შემსწრე, თავს იკავებენ განაცხადისგან. ეს მექანიზმი შექმნის შესაძლებლობას, რომ მხარეებმა გულწრფელად სასამართლოს წინაშე და თუ საჭიროა საპროცესო კოდექსი თვალისწინებს ამას, რომ დამატებით შეიძლება სასამართლომ დამატებით ჩაეძიოს და გამოიკითხოს და სწორედ საპროცესო კოდექსში გვიწერია, რომ ნების ნამდვილობას ამოწევს. აქ სასამართლომ თუ აღმოაჩინა, რომ იმ ხდენად მაღალი ხარისხის იძულებასთან გვაქვს საქმე, რომ სასამართლოს ზოგადი წესი ვრცელდება და ის ისედაც იქნება ვალდებული გადაუგზავნოს ეს საგამოძიებო ორგანოებს, მაგრამ შესაძლოა არ არის იმ ინტენსივობის, უბრალოდ შეიძლება ვიღაცა არწმუნებს არასრულწლოვან გოგონას, რომ ეხლა რახან ორსულად არის, მის რეპუტაციას სჭირდება ეს აუცილებლად და ამას რომ გაარკვევს, აღმოჩნდება, რომ არ უნდა სასამართლო მიიღებს სათანადო გადაწყვეტილებას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ იმ იძულებითი ქორწინების სისხლის სამართლებრივ მუხლსაც წაადგება, მის ასე ვთქვათ ეფექტიან ამუშავებასაც წაადგება ამ ცვლილების შეტანა სამოქალაქო კოდექსში და სამოქალაქო საპროცესო კოდექსში. წარმოგიდგენთ სამოქალაქო საპროცესო კოდექსში შესატან ცვლილებათა პროექტს, რომელიც უკავშირდება ამ საკანონმდებლო ცვლილებებს და ითვალისწინებს უდაო წარმოების წესით 16-დან 18 წლამდე არასრულწლოვანი პირების ქორწინების რეგისტრაციის საკითხს. სამოქალაქო საპროცესო კოდექსის მე310 მუხლის ჩამონათვალში ემატება, რომ უდაო წარმოების წესით განსახილველი საკითხებია ეს, ხოლო შემდგომ სამოქალაქო საპროცესო კოდექსს ემატება 51 პრიმა თავი, რომელიც აწესრიგებს განცხადების შეტანის წესს და განხილვის წესებს. ამ მინდა გითხრათ, რომ ამ კანონპროექტთან დაკავშირებითაც იურიდიულ კომიტეტზე გამოთქმული შენიშვნები ასახული იქნა, ასევე ასახული იქნა ადამიანის უფლებათა კომიტეტის მიერ წარმოდგენილი შენიშვნები და ის დღეს ამ შენიშვნების გათვალისწინებით არის თქვენს წინაშე წარმოდგენილი. ძირითადი არსი ამ პროექტის მდგომარეობს იმაში, რომ სამოქალაქო კოდექსით გამოწვეული ცვლილებების უკეთ აღსრულება მოხდეს, უკეთ განხილვა მოხდეს სასამართლო ეტაპზე. მადლობთ. მადლობთ, ქალბატონ.